4 დეკემბერი როა წერია ხორც და დღეს როა როა. არა ამის, ისე მიწებებული აქ აღალ. ისე მიწებებული რას ნიშნავს? ისე მიწებებული იმას ნიშნავს, თქვენ რომ ახლა მიზეზეზებთ. აი ზუსტად რომ აწებებს სიტყვებს, ისე მიწებებული იმას ნიშნავს. რას ვაწებებ? რომ გინდათ რომ იყოს 4-ისა და 4-ისა კი არა, ნებისმიერ დროს 2 ტონა ხორცი 3 მომიტანეთ, იმ დღეს ვე აღარ მექნება. ხორცის ისედაც კრიზისია. თქვენ ხომ ხორცი შემოიტანეთ, რომელსაც 4 რიცხვი აწერია და ვინ მიაწება? თქვენ ჩემ მოსლამდე, თქვენ მიაწებით. აგერ გვაქვს კამერები? თქვენ მიაწებეთ? ხოცა დაახდა ალბათ და მიაწებეთ. ეს და რატომ უნდა ვქრათ ესეთი რამე? იმიტომ რომ თქვენ გინდათ რომ ააღოთ რაღაცა გააშუქოთ. გააშუქეთ თქვენ მიწებებულ სეპატრონი. პასუხისგებელი თქვენ ხო ხართ ამ ხორცზე? თქვენ უნდა უზრუნველყოთ მოტანა აქამდე. შეგეძ დაფინვა. კი, მაგრამ შემთხვევა ხდება ისეთ, რომ წამოდის ადამიანი და ვერ მოდის გონომში და ავაწყავს ადამიანს. ხო, ხშირად აქვს. ხო, და რა მექნა ახლა? რა კონტრაქტი და რატო წამოდის? მაშინ უნდა აცნობოს ვინმეს პასუხისგებელ პირს, რომ მე არ შემიძლია, ეს ბავშვებს ეხება, ის ხო არა? სამხეთში მიდიოდეს ხო? რა თქმა უნდა, სამხეთში საქონელი მე მგონი არასადარა. გურია რომ შემოიარო, ვერცეთ მაღაზიაში ვერ ნახავ. ამ ხორცი არის გეუბნებით ვადაკაცული. მიჩვენეთ ამ ხორცის ფორმა ორი მომენტს. ენცის მიკროფონი ჩუნი მომენტს. ეს ხორცი ხო საბავშვო ბაღებში შეგაქვს ბატონო მუჰამედ? როგორ? საბავშვო ბაღებში ხო შედის? აწონოთ ეს და არა? რუსთავი ორში მიმაქ. ეს თან ხორცი ავაწონოთ. იქunda ვაჭამო გვარამიას ყოფილ მუშაკებს. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ხორცი მიაკლოთ. ვის მიაკლოთ? რაშვაშია გვარამია, რაშვაშია რუსთავი ორი. დატოვეს ისე და იმ შუაში. რაშვაშია, ამ შუაშია რა მაძალე? ამ შუაშია, ვიცი, როქშია. რუსთავი ორს, რუსთავი ორს. და უნდა ჩაუტანო და უნდა ვაჭამო. მე რუსთავი ერთენ არა ვარ. რა მნიშვნელობა ანალოგიური? და ნიკა გვარამიაც არ არის რუსთავი ორში. ბოდიში აღარ უყურებ. აწონოთ რა ის თან ხორცს. კი.